საქართველოს 30-მაის დანიშნული ადგილობრივი არჩევნების წინ კი კვლავ ამუშავდა უცხოებათა შორის სამუშაო ჯგუფი იგი მთავრობის სწრაფი რეაგირების მექანიზმია, რომლის მიზანია სხვადასხვა სამთავრობო უცხოებს შორის კოორდინაციის გაუმჯობესება და ადგილობრივი არჩევნების გამჭვირვალედ სამართლიან გარემოში ჩატარების უზრუნველყოფა. პირველად ჯგუფი 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინ შეიქმნა, რომლის შემადგენლობაში შედიან შინაგან საქმეთა, საგარეო საქმეთა, იუსტიციის სამინისტროების, ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სახელმწიფო მინისტრის აპარატის, ასევე ეროვნული უშიშროების საბჭოს წარმომადგენლები. თვითმართველობის არჩევნებისათვის ჯგუფი უკვე რამდენიმე კვირა ამუშავებს საქართველოს მთავარმა პროკურორმა მურთა ზოდელავამ პროკურატურის თანამშრომლებს მოუწოდა არჩა ერიონს საარჩევნო პროცესის მიმდინარეობაში პროკურატურის განმარტებით მათი მხრიდან საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევის ნებისმიერ ფაქტზე უკაცრესი რეაგირება მოხდება. სამუშაო ჯგუფის წარმომადგენლებმა დღეს პირველი ანგარიში წარმოადგინეს. კლიანობაში საარჩევნო გარემო აძლევს ყველა პოლიტიკურ სუბიექტს სრულფასოვანი კამპანიის წარმატების შესაძლებლობას, თუმცა არის რამოდენიმე ცალკეული პრობლემა, შეშფოთება, საჩივარი, რომელიც ჩვენს წუხილს და შეშფოთებას იწვევს. ეს იზოლირებული პრობლემებია, არ არის სისტემური ხასიათის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვჯერა, გონია, რომ თითოეულ მათგანზე დროული რეაგირებით გამოვრიცხავთ მსგავსი პრობლემების განმეორების შესაძლებლობას. ჩვენ ძირითადი ყურადღება კონცენტრირებულია მაინც საჯარო მოხელეების მიერ ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენების არდაშობაზე. ამ მიმართულებით სამუშაო ჯგუფის რეკომენდაციით ადგილობრივმა ხელისუფლებმა საქართველოს მასშტაბით უკვე მიიღო მითითებები გუბერნატორებმა, გამგებლებმა და სხვა პირებმა, რომელთა მიერ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა კანონით დაშვებულია, მაგრამ არა სახელმწიფო რესურსის ხარჯზე, უკვე გადადგნენ ან გადადგნენ თანამდებობიდან და ან გავიდნენ შვებულებაში და ამ რეჩი მათ მიერ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება იქნება ეს შენობა, მანქანა და მით უმეტეს რა თქმა უნდა ადგილობრივი ბიუჯეტი ძალიან მკაცრად კონტროლდება. Ну типа цухили ორი რაიონიდან თითქოს სამხედრო გაწვევის და აღრიცხვის სამსახურის სპეციალისტები სკოლებში თითქოს მოსავლეებს მოუწოდებდნენ, რომ თუ ისინი არ ხმას არ მისცემდნენ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს, ისინი იქნებოდნენ გაწეული ჯარში, ანუ მათ არ მიეცემოდათ საშუალება ჩაებარებინათ მისაღები გამოსები. ზოგადად მობილიზაცია სამხედრო სამსახურში გაწევას წყვეტთ 17 მაისს და სექტემბრამდე გაწევა საერთოდ იქნება შეწყვეტილი. ანუ თითოეულ სკოლა დამთავრებულ ახალგაზრდას, ვისაც სურვილი ექნება, ყველას ეძლევა აბსოლუტურად საშუალება უმაღლეს სასწავლებელში გამოცდების ჩაბარების. ეს ფიზიკურად შეუძლებელია ამის დაბრკოლება. საარჩევნო კამპანიის დაწყებისთანავე მე მივეცი მკაცრი მითითება ყველა სკოლის დირექტორს, ყველა სხვა საგანმანათლებლო დაწესებულების ხელმძღვანელს, რათა არ დაუშვან საარჩევნო კამპანიის ჩატარება ჩვენ სისტემაში არსებულ დაწესებულებებში და ეს მითითება მკაცრად სრულდება. ამავდროულად მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ყველა მასწავლებელი, ყველა განათლების სისტემის თანამშრომელი არის თავისუფალი თავისი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირებისას, როგორც ყველა სხვა საქართველოს მოქალაქე. განათლების და მეცნიერების სამინისტრო ყოველთვის დაიცავს ჩვენ თანამშრომლების უფლებას. საჩივარი თითქოს არჩევნების შედეგებზე იქნება დამოკიდებული მერის მიერ განხორციელებული პროექტები. სრული პასუხისმგებლობით მინდა განმაცხადო, რომ არც ერთ ოლქში, არც ერთ უბანზე ეს იქნება მიმდინარე, თუ მასში განსახორციელებული პროექტი არაა დამოკიდებული არჩევნების შედეგებზე. და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ყველა თბილისელი არის თანასწორი. თბილისის მერია აბსოლუტურად სულ ყველას ემსახურება განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებებისა.